დადო და აღარ ვიცი რა ვქნა. კაი ზამთრის საბურავები მიყენია. მე მგონი არ გავიჭედები არსად. შეორდები? მოიცადე, მოიცადე, დავატრიალო. აგი, აგი რეფშება. წავიდა, წავიდა, წავიდა. წინაზე გითხარით, რომ როცა თოვლი მოვა, თოვლში შემოგთავაზებდით ვიდეოს. ცოტა წამოთოვა. გამოვედით გარეთ მე და C450. მანქანები არ არიან გზაზე და ცოტას დავსრიალებთ რა. ბევრს არ ვილაპარაკებ, მოდი 1-2 კიდე დავადონოთ თოვლში. ცოტა რაღაც ცეპლენი სუნი ვიგზენი წეღან და იმედია მომეჩვენა. მოდი შენ აბზრიალი არ მინდა? ჰა? ოკეი. დავაი. შევარ. Ჩეს კი არა ბიჭო, შენ იმ კანალზე რეალებით. საჯდებოდა ეს ჩემისა. ეს არის ჩვენი C450 ვიტექის განოქტონზე. თოვლში მოკლედ ზაფხულის საბურავებზე მხეცია. ზანუ გაუთამამდები ლევა. ჩერე და აჰა ეხლა ეს ადრიფტა. მაგრამ 4000 აბოროც არ გააცნო თორე შე. Oh my god. ნიუტრალში ჩართ. გვერდზე, გვერდზე, გვერდზე. აკეთ. ეხლა დაგოქ. აბა ეს რაცაა. ემი, კნოპკაზე, ხო. ნახშენ გაჩვია? ხო. ელის მოხრუჭი. ეი, ოი. არა, მეორე მიეცი და ეგრე იმასკენიო.
აუტი რა ჩემ მანქანას. ო, კარგი, გეყოფა, ბიჭო. გეყოფა. გაიავიათ. ჰა? გიჟია, გიჟი ფრეც. ოდე გაყიდეთ და იყიდეთ. გაუმარჯოს. როგორ ხართ? პირველ რიგში გილოცავთ დამდეგშობა ახალ წელს. ყველაფერს საუკეთესოს გისურვებთ. ჯანმრთელობა და სიხარული არ მოკლებოდეთ. როგორც ვიდეოს დასაწყისში ნახეთ, გუშინ ცოტა წამოთოვა. პირველი თოვლი იყო ესე რომ მიწაზე დადო და უცბად ვიხელთე კამერა და გამოვედი გარეთ რომ ცოტა მემაიმუნა. მინდა დიდი მადლობა გადაგიხადოთ თითოეულ თქვენთანგან ვინც წერთ, ვისაც გაინტერესებთ ჩემი ჯანმრთელობის ამბები. წინა რამოდენიმე კვირა ცოტა ისე რა ვიყავი, ვერ ვიყავი ჯანზე, მაგრამ ეხლა კარგად ვარ. ყოველ სამ კვირაში არის ეს ქიმიები და მაგის მერე ცოტა რაღაცნაირად ვარ ხოლმე რა. ეხლა კარგად ვარ და მაგიტომაც ვარ გარაჟში, როგორც ხედავთ, M5 უკვე აწეულია და ალბათ გაინტერესებთ რატომ. ერთსამი. მანქანას არაფერი არ ჭირს, უბრალოდ რაღაცები უნდა შევიღებო. და რაღაცეებში გულისხმობ სუპორტებს. როგორც ის ამ მანქანას აქვს წითელი სუპორტები, მე არ მომწონს ეს ფერი, არც არ მომწონდა და ეს ფერი ვიყიდე. არც ოქროსფერი არ არის და არც ბრონზისფერი არ არის, სადღაც შუაშია რა. ესეთი light champagne ფერი ქვია. და მე მგონი მოუხდება რა, ეს არის კარბონ კერამიკის ფერი. BMW-ებს რომ მოყვებათ ხოლმე, იმედია მოუხდება. ეხლა კიცივა გარეთ. კაი დრო არ არის ამების შესაძლებლად, იმიტომ რომ შეიძლება აძროს საგებავი. მაინც არაფერს არ ვაკეთებ და რავი, რამეს მაინც გავაკეთებ. მოიცა, თქვენ ეს დისკები არ განახეთ? წინა ვიდეოში სტოკი დისკები მეყენა შავად შეღებილი. მაგის მერე კიდე გამომცვალე ეს დისკები, მოიცა ახლიდან შეგახედოთ. ესე იგი ეს არის Ford Star-ის დისკები, 19 ინჩიანი. ზამთრის საბურავებზეა. როგორც ისეთ მე არ ვარ სტოკი დისკების მოყვარული და ესენი მე მგონი მაგრად უხდება რა. ესე იგი ეს სუპორტები დავშალეთ, ეს ბრაკეტი მოხსენით და ბოლტები და ეხლა უნდა დავიწყო ამის გაშკურკვა. ესე იგი, როცა ამ ჩვენ სუპორტებს ღებავდი, კამერა დამიჭდა და პრაიმერი რო დავასხი, მაგის მერე აღარაფერი აღარ გადავიღე რა. ეს სუპორტები შევღებე, კარგად შევღებე სხვათაშორის, მაგრამ რაც იდეაში მქონდა, ის არ გამოვიდა რა. ვაფშე სხვა ფერი გამოვიდა, ის უ დაიკარგა, საერთოდ აღარ ჩანს ეს წითელი რო იყო, ცოტა მაინც ჩანდა შორიდან, მაგრამ ესენი საერთოდ გაუჩინარდნენ. ეხლა შეგახედებთ, შუქს მივანათებ რო კარგად გამოჩდეს, მაგრამ რავი, დააკომენტარეთ და მითხარით როგორი ფერია რა. შეგებილი კარგად არის, მაგრამ აი როგორც გითხარით, სუ დაიკარგა რა ეს სუპორტები აღარ ჩანან. ერთი ორ სურათსაც ჩავაგდებ თავიდან როგორი იყო, სანამ დისკებს მივაყენებდი და დაწერეთ კომენტარებში რას ფიქრობთ ამ ფერზე, თუ მოგწონთ თუ არ მოგწონთ. რა ვიცი, შეიძლება მომავალში ზაფხულისკენ კიდე შევუცვალო ფერი. ნახოთ.
დღეისათვის სულ ეს იყო მეგობრებო. იმედია მოგეწონათ ეს ვიდეო და თავი არ მოგავეზრეთ. შემდეგი ვიდეო მეც არ ვიცი როდის იქნება. ასევე დაწერეთ კომენტარებში თუ მოგეწონათ პიობის ვიდეოები, თავზე რომ მეკეთა GoPro და ეგრე რო ვიღებდი. დამიწერეთ კომენტარებში და შეძლებს დაგვარად. ეგრეც გადავიღებ ხოლმე რა. დაგემშვიდობებით, კარგად იყავით. დიდი მადლობა ყურებისთვის და აბა ჰეთ და აბა ჰოთ.